მარიკას მეგობრებო, მარტო კარგი ხელი მაკიაჟის კეთებაში კი არა აქვს. მარიკო. ესე იგი, წუხელ მომინდა, ღამე ხო არ ვჭამ, მარიკას გაკეთებული ბლინები. მე ესეთი ბოიში გამომიგზავნე. ანუ წამოიღო იტალიაში და მომინდა სიგიჟემდე და ვწერ. მარიკო, ძალიან აგთხოვ, თუ გიყვარვარ, გამომიცხე ხო და ანუ, უბრალოდ მინდა განახოთ, მომიტანა. მე პირობას ვასრულებ. აუცილებლად. რაღაცა გაიღო. რაღაცას დავაჭირე. მეთქი გურამი ხო არ არის? ძღოლი არა. ხო და გამომიცხო მეგობრებო და აი ერთი სული მაქვს და 8 საათამდე და მოვასწრო. და ისე გოგო ეგ ყვავილები უყიდე გოგოებს. დღეს ვარ რაღაცნაირად საჩუქრების გაკეთების ხასიათზე. არ ვიცი რატო, მაგრამ ასეთ ხასიათზე გავიღვიძე. ესე იგი, უყიდე სოფიას ვარდები და გაჩვენებთ ახლავე ერთი წუთით. დავხურო კარები. იმედია კარგად გამოვიყურები კადრში. ოკეი, ეს ვუყიდე ნაირა დეიდას. მე რა საყვარლობა. ეს ვუყიდე ნინოს მეორე გოგოს, ჩვენ გოგოს. ესეთი პატარა უყიდე სოფიას. მე სხვათა შორის ბოლო პერიოდია რაღაცნაირად როგორ რა ვთქვა, სწორი სიტყვა რო ვთქვა და მოუხდეს ჩემ ფიქრებს. <laughs> ესე იგი, ბოლო პერიოდია მივხვდი იმას, რომ ყოველ დღე უნდა ადამიანებს მადლობა გადაუხადო. შენ. მადლობა ლილი, გაიხარე, ლილი გაკურთხავ. ნინო!